საყოველთაო თამაშები ქალაქობანა ვეღარასდროს გიკარნახებს ზუსტად იმას რაც ერთხელ უკვე გადაწერა რაც ერთხელ გეთქვა შენი ძვირფასი მარადიული დანაშაულიც ვერ იქნება სამაგალითონ და დამხმარე სახელმძღვანელო ვინმესთვის თავი აარიდოს ოდესმე თუ კი ოღონდ ეგ იყო გულისკარი ყველა ღრიჭოდან უბერავდა და მის რხევას იქ უსწრებდა სადაც არასდროს ვარაუდობ წინანაწერის შესაბამისად სამაგალითოდ არც არასდროს გამოდგება სხვისი დარდის სხვა სათავე ეგ კია თავი შეუძლიათ შეიქციონ ეგ კია გული გადააყოლონ რომ არაფერი მეორდება გარდა ერთხელ რაც გიკარნახა ვეღარასდროს ვეღარ მოისმენ ანუ ვეღარ ეგრეთ წოდებულ მოქალაქეთ ან და წოდებულ ამ ქალაქში როცა თავს იქცევ მათი ყურებით უცნაური სასაცილო კაცუნების გოგოცუნების ცარცის წრის შიგნით როცა უზადო გატაცებით საქმიანად თამაშობენ ქალაქობანას ანუ ვეღარ და ისინი აქ სულ იყვნენ შენამდე შენთან და შენ მერეც სულ იქნებიან მთავარია აზრი მისცე მათ არსებობას მთავარია ახლა თქვა რამე თუნდაც ისინი სულ აქ იყვნენ არსებითნი კი სწორედ იმად რომ შენ ეს გეთქვა